დღეს ვისაუბრებ SSL სერტიფიკატზე, აგიხსნით, რას ნიშნავს, რაც შეიძლება მარტივად აგიხსნით, როგორ შევამოწმოთ, გვაქვს თუ არა საიტზე SSL სერტიფიკატი და რა გავაკეთოთ თუ ეს SSL სერტიფიკატი არ გვაქვს, ვის მიმართოთ. მე ვარ ვლადიმერ კვარაცხელია, 10 წელია WordPress-ზე ვამზადებ საიტებს და დამიგროვდა საკმაოდ გამოცდილება იმისთვის, რომ თავისუფლად და თამამად გაგიზიაროთ და მოგიყვეთ იმ დეტალების შესახებ, რაც ამ პროფესიის შესწავლისას დაგჭირდებათ აუცილებლად. ესე იგი, პირველი ვიდეო ჩვენ გვქონდა, რას ნიშნავს დომენი და ჰოსტინგი, თუ არ გაქვთ ნანახი, აუცილებლად გადადით, ნახეთ და ამ ვიდეოს ლინკსაც ჩავაგდებ აღწერაში. ესე იგი, SSL სერტიფიკატი არის უსაფრთხოების, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი აუცილებელი და პირველი ნაწილი, რაც მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ შევიდეს უსაფრთხოდ საიტზე და მისი ინფორმაცია არ იყოს დაუშვათ მოპარული ჰაკერების მიერ, აი ესეთი ინფორმაცია, როგორც არის მომხმარებლის სახელი, მეილი, ფასვორდი, საკრედიტო ბარათის მონაცემები. SSL სერტიფიკატი აქვე ვიტყვი, რომ არ არის ერთადერთი დაცვა და მარტო SSL სერტიფიკატის ქონა ანიშნავს იმას, რომ დაცული იქნებით, მაგრამ პირველი და აუცილებელი ნაბიჯი არის SSL სერტიფიკატის არსებობა საიტზე. აი ცნობილ საიტებს რომ შევხედოთ, ყველას აქვს, აი მაგალითად Amazon-ი, Apple-ი, YouTube-ი, Google-ი, საიდან ვხედავ რომ აქვს პირველი ყველაზე მარტივი რაც არის, ვხედავთ რომ HTTPS აწერია domains, უწერია domains, შეგახსენებ თუ არ იცით domain და hosting-ი რა არის, აი ამ ვიდეოში მაქვს ყველაფერი ახსნილი. ესე იგი domains უწერია HTTPS და არანაირ შეცდომას არ აგდებს საიტზე, რომ რავი, დაუშვათ არ არის უსაფრთხო, ან დაუშვათ გააქტიურეთ SSL სერტიფიკატი. თუ ესეთი რამე წერია, ესე იგი უკვე ეჭვქვეს არის საიტის უსაფრთხოება. აი ნახეთ, აქაც ყველას HTTPS-ი უწერია დომენში, HTTPS-ი არის აქაც. შემდეგი რითაც შეგვიძლია შევამოწმოთ, ეს არის აი ესეთი ნიშანი, თვითონ ამ დომენის წინ, დომენის ლინკის წინ, აი ესეთი ნიშანი, Chrome-ის შემთხვევაში. სხვა ბრაუზერების შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს კლიტე, ან შეიძლება იყოს ფარი. აი აქ რო დავაჭერთ, უნდა დაგვიწეროს, რომ დაკავშირება საიტთან არის უსაფრთხო და შეიძლება დამატებით ინფორმაციაც მოგვაწოდოს. კიდევ ერთი ვარიანტი, Google-ში რო ჩავწეროთ SSL checker-ი, ან რო შევიდეთ აი ამ საიტზე, ssl-shopper.com-ზე და ჩავწეროთ დაუშვათ დომენი იმ საიტის, რომელიც გვაინტერესებს. აი დაუშვათ ან ჩვენი საიტის, არ აქვს მნიშვნელობა. შევიდეთ, ჩავწეროთ, დავაჭეროთ check SSL-ს, დავაკლიკოთ ამ ღილაკს და ჩამოგვიშლის იმ ინფორმაციას, რაც შეიძლება რომ საჯაროდ იყოს ცნობილი. აი მაგალითისთვის აქ წერია, რომ Apple-ს აქვს გამოყენებული ეს და ეს სერტიფიკატი, ამ სერტიფიკატის ვადა გავა 51 დღეში და მოკლედ ის დეტალები, რაც შეიძლება ესეთი წვრილმანებში არ გვჭირდება, მაგრამ მივხვდებით, რომ აი ყველაფერი წესრიგში არის, სერტიფიკატი რიგზეა და ყველაფერი კარგად არის. აქვე ისიც მინდა ვთქვა, SSL სერტიფიკატის გარეშე ონლაინ მაღაზიას არ ამუშავებს ბანკი. ბანკი არ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ გამოიყენოთ მისი გადახდის სისტემა უსაფრთხო საიტზე. ანუ მაქსიმალურად ყველაფერში იქმნება პრობლემა, თუ საიტს არ აქვს ეს SSL სერტიფიკატი. გარდა ამისა, ერთხელაც ალბათ იქნება დადგება ის მომენტი, რომ იფიქრებთ იმაზე, ამ სხვა ვიდეოში ვილაპარაკებ ამ თემაზე, მაგრამ ახლა მინდა ვახსენო, ერთხელაც იფიქრებთ იმაზე, რომ თქვენი საიტი გამოჩნდეს საძიებო სისტემებში. ამაზე უფრო დეტალურად სხვა ვიდეოში ვილაპარაკებ, როგორც უკვე გითხარით და აი ამ საძიებო სისტემებში გამოჩენასაც შეუშლის ხელს ის, რომ თქვენ საიტს არ აქვს SSL სერტიფიკატი. მოკლედ დაახლოებით წარმოდგენა შეგვექმნა, ვიცით რა არის, ვიცით რომ ეს ძალიან აუცილებელი არის უსაფრთხოებისთვის, ვიცით ის რომ ამის გარეშე ონლაინ გადახდა შეუძლებელი არის საიტზე რომ დავაყენოთ, ვიცით რომ ამის გარეშე საძიებო სისტემები ჩვენ საიტს აღარ გამოაჩენენ, ანუ დაუშვათ ახლა დღესდღეობით შეიძლება ზოგიერთი საიტი ჩანს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს საიტები სულ ჩაიწევს საძიებო შედეგებში ქვევით და ნუ დაიმალება ფაქტიურად და შეიძლება ერთხელაც საერთოდ აღარ გამოაჩინონ საერთოდ. თუ პირდაპირ არ შეხვალთ საიტზე.
რა გავაკეთოთ ახლა, სად შევიძინოთ ეს SSL სერტიფიკატი? ერთ-ერთი ვარიანტი არის გამოვიყენოთ ეს hosting provider-ი ProService, hosting კომპანია, რომელიც გვთავაზობს hostings და აი აქ hosting-ის და დომენის შეძენისას ჩვენ ავტომატურად შეგვიძლია მივიღოთ ისეთი უფასო SSL სერტიფიკატი, რომელიც საკმარისი არის მინიმუმ იმისთვის, რომ ჩვენმა ონლაინ მაღაზია იმემუშაოს. რატო ამბობ ესე მინიმუმს? და რატომ ვახსენებ უფასო SSL სერტიფიკატებს? იმიტომ რომ არსებობს ფასიანი, წაინახეთ, ფასიანი და ფასები სხვათა შორის განსხვავდება, ну რა თქმა უნდა, იმით რომ განსხვავდება ფუნქციები. აი მაგალითად ეს არის 90 ლარი წელიწადში, ეს არის 500 ლარი წელიწადში და ეს საერთოდ 1140 ლარი წელიწადში. სხვადასხვა ფასები არსებობს, სხვადასხვა დატვირთვით არსებობს SSL სერტიფიკატები. ამის გარკვევაში თქვენ თუ დაუშვათ გექნებათ ძალიან დიდი სურვილი რომ ეს დეტალებში მოიძიოთ და ეს ფასიანი სერტიფიკატი შეეძინოთ ამის კონსულტაციას ProService-ის ტექნიკური მხარდაჭერის ჯგუფი გაგიწევთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ პირველ ეტაპზე, როდესაც კეთდება საიტი, ის უფასო სერტიფიკატი, რომელსაც გაძლევთ hosting-ის, სრულებით საკმარისი არის. hosting-ზე საუბრისას მინდა გითხრათ, რომ დაუშვათ თუ აიღებთ ერთწლიან პაკეტს და გამოიყენებთ პრომოკოდს Vladimir KV15, აი აქ დაიწერება ეს კოდი, თქვენ გექნებათ 15%-იანი ფასდაკლება და გარდა ამისა დომენი გადმოგეცემათ 1 წლით უფასოდ. SSL სერტიფიკატი გავარკვიეთ რა არის, გავარკვიეთ რატომ არის ის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საიტისთვის და ისიც გავარკვიეთ სად შეიძლება მოვიკითხოთ ეს SSL სერტიფიკატი. დღეს ამით დავასრულებ და შემდეგი ვიდეო იქნება იმის შესახებ თუ რა არის WordPress-ი. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა.